არ მომწონს და წინააღმდეგი ვარ, რა თქმა უნდა. რუსეთი ჩემი მტერია და ჩემი მტერი იქნება. და ასევე ჩემი ქვეყნის მტერია. ვინც ფიქრობ, რომ ხარს უჭერს, ჯობია გადახედოს უახლოეს ისტორიას და ნახოს თუ რა დაგვიშავა და რა წაგვართვა რუსეთმა. რუსეთი მამდულად ოკუპანტია და ჩვენს ინტეგრირებას ევროპაში და ზოგადად საქართველოს განვითარებაზე ხელს უშლის, არ ვარ ნამდვილად მომხრე. ჩვენ რუსეთი ოკუპანტია და იმიტომ არ არის სამართლიანი რა. უნდა გაეყვანათ ჯარები ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებიდან. აღდგარიყო საქართველოს ერთიანობა და ამის შემდეგ უნდა დაწყებულიყო ეგეთი ისინი პროცესები. სასტეგი ძინავდეგი ვარ. გლეხისთვის საშუალება იქნება, რომ რაღაცა გაიტანოს, გამოიტანოს და ჩვენც ვიქრებით ჯამთელები და კარგები. მანამ უკრაინაში მოხდეს მორჩეს ომი, ეგ ტერიტორია დაგვიბრუნდება ჩვენა. ჩვენ ახალგაზრდები ხართ და დაიმახსოვრეთ. მეც არაფერი გეტყვი. კარგია, გაი რო გაიხსნას, მაგრამ ასე ომის ამბავი რო არის, ეგეც ძალიან რთული ამბავია. ჯობია, რომ ისე შერიგდონ და რამე დაალაგდეს ყველაფერი თავისთავად ადგილზე რა. რუსეთში ჩვენი ქართველებია და აი მაგი მხრივ კარგია. რო გაიხსნა. მიმოსვლა აქვს, მივლენ, მოვლენ.